Ukrajinaში მიმდინარე მოვლენებმა ევრაზიული კავშირის პრობლემატიკა წინ კიდევ ერთხელ წამოსწია. რამდენიმე ხნის წინ ამერიკის და ევროპის წამყვანმა ექსპერტებმა გადაწყვიტეს პრეზიდენტ პუტინის სტრატეგიის შესახებ წიგნი გამოეცათ, რომლის პრეზენტაციაც ვაშინგტონში, ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტში გაიმართა. ამ წიგნის პირველ რიგში ამოცანაა, რომ დაანახოს იმ ადამიანებს, ვინც პოლიტიკას ქმნიან, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისე ევროპაში და მთელ მსოფლიოში. Tu realurat raris rusetista rusetis gemodeli hemzvanelobis strategia mtavari biznebi rom es protsesebi romats ekha vitardeba rusetis samezobloshi artavdeba kholod im kveqnebit romlebits dges esazgurebian rusets aramed is cheileba es protsesebi gavtseldes aghmosavlat evropis da soplyo sva regionebis kveqnebzets აღნიშნავს წიგნის ერთ-ერთი ავტორი პროფესორი მამუკა წერეთელი, რომელიც ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ცენტრალური აზიის და კავკასიის ინსტიტუტის კვლევების დირექტორია. წიგნის რედაქტორი პროფესორი სვანტე კორნელი ამბობს, რომ პუტინს კარგად კოორდინირებული სტრატეგია აქვს. სხვადასხვა ქვეყნის მიმართ განსხვავებული მიდგომაა, მაგრამ საქმე გვაქვს ძალიან კარგად კოორდინირებულ სტრატეგიასთან. რუსეთის მთავრობა ნებისმიერ გზას მიმართავს დიპლომატიით დაწყებული გადატრიალებით დამთავრებული. ლიდერების პოლიტიკური კორუმპირებით თუ ეკონომიკური ომის გამოცხადებით, დისიდენტების უცხოეთში მოკვლით და კიბერ ომის წარმოებით. რუსეთის სამხედრო ძალასაც იყენებს, იქნება ეს ნახევრად გასამხედროებული შეერაღებული ძალები თუ სრული აღჭურვილობით მიმდინარე რუსული სამხედრო აგრესია. ზოგიერთ ქვეყანაში, როგორიცაა საქართველო ან უკრაინა, აქედან რამდენიმე ინსტრუმენტის ერთდროულად გამოყენება ხდება. მაშინ როცა ევროკავშირის ქვეყნებში მოწმევართ მემარჯვენე ოპოზიციური ძალების მხარდაჭერის აცხადებს სვანტე კორნელი. პროფესორ სტივენ ბლენქს მიაჩნია, რომ ევრაზიულ კავშირს მომავალი არ გააჩნია. არ ფიქრობ, რომ მას გაძლიერება უწერია, მაგრამ ეს თუ მოხდა, ევრაზიული კავშირი იქნება ინსტრუმენტი, რომლითაც ყველა მონაწილე ქვეყანა რუსეთის ქვეშევრდომი გახდება. ამ სახით ის საქართველოსთვისაც უშუალო საფრთხის შემცველი იქნება. რუსეთი აშკარად არ ცდილობს სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის საკუთარ საზღვრებში მოქცევას. ის საქართველოზე ზეწოლის ბერკეტს ინარჩუნებს. მას ეთანხმება პროფესორი ფრედერიკ სტარიც, ცენტრალური აზიის და კავკასიის ინსტიტუტის თავმჯდომარე. დარწმუნებული ვარ, ბატონ პუტინს ესიზმრება, რომ ევრაზიული კავშირი ძლიერი ერთობა გახდება. არამარტო ეკონომიკურად, არამედ პოლიტიკურად და კულტურულადაც. ეს არ მოხდება, განწირული პროექტია. იმის უფრო გვეშინია, რომ მის კოლაფსამდე დიდი ზიანი არ მოხდეს. ისი მაგალითებიც უკვე გვაქვს. ნახეთ 2008 წელს საქართველოში, ახლა უკვე უკრაინაშიც. საბოლოო მარცხის მიუხედავად გვაწუხებს კონკრეტულად საქართველოს და აზერბაიჯანის ბედი კავკასიაში. აღნიშნავს პროფესორი სტარი. მისი თქმით, ყველაზე ცინიკური ის არის, რომ მთელი ეს დესტაბილიზაცია რუსეთის საზღვრებთან სწორედ სტაბილურობის კონცეფციით და მისი სახელით ხორციელდება. ის დასავლეთს ურჩევს შეწყვიტოს საკუთარი თავის მოტყუება და შესაბამისი ზომები, რაც შეიძლება სწრაფად მიიღოს. ტელეკომპანია იმედისთვის, მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.